ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სპიკერი მეთიუ მილერი კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ შეერთებული შტატები რუსული კანონის ავტორების მიმართ სანქციების დაწესებაზე ყოყმანს არაპირებს. მეთიუ მილერმა თქვა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები განიხილავს საპასუხო ქმედებებს მას შემდეგ, რაც საქართველოს პარლამენტმა ეგრეთ წოდებული აგენტების კანონი დაამტკიცა. მილერმა პრესკონფერენციაზე კიდევ ერთხელ გამოთქვა შეშფოთება რუსულ კანონთან დაკავშირებით და თქვა, რომ ეს კანონი საქართველო ამერიკის შეერთებული შტატების ურთიერთობებს ფუნდამენტურად ცვლის. So I'm not going to speak to that. I will say we have been quite concerned. საკმაოდ შეშფოთებულები ვართ, რადგან ამ კანონს საქართველოს დემოკრატიული ტრაექტორიიდან გადაჰყავს სამოქალაქო საზოგადოების სტიგმატიზაციას ახდენს და ზღუდავს გაერთიანებისა და გამოხატვის თავისუფლებას. ეს ქმედებები ფუნდამენტურად ცვლის ამერიკის ურთიერთობებს საქართველოსთან. ამიტომაც დავიწყეთ ჩვენი ურთიერთობების გადახედვა და გვექნება პასუხი იმ ნაბიჯებზე, რომლებიც საქართველოს ხელისუფლებამ გადადგა. ჩვენ გამოაცხადეთ სანქციების ახალი პოლიტიკა. ჯერ არ გვაქვს გამოცხადებული ინდივიდუალური სანქციები და ამაზე გავჩერდები, მაგრამ ჩვენ ძალიან კაფეოდ განვაცხადეთ, რომ არ ვიყოყმანებთ სანქციების დაწესებაზე. სახელმწიფო მდივანმა გააკეთა განცხადება, რომელშიც საუბარი იყო საქართველოსთან ჩვენი პოლიტიკის ყოვლისმომცველ გადახედვაზე, რამაც შესაძლოა საფრთხე შეუქმნას ასობით მილიონ დოლარს, რომელსაც საქართველოს დასახმარებლად ვაწვდიდით. ასევე გამოაცხადეთ სავიზო შეზღუდვის პოლიტიკა. აუცილებლად უნდა ელოდოთ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ამის მიხედვით იმოქმედებს. აქ შევჩერდები. პარლამენტის თავმჯდომარე შალვა პაპუაშვილი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან მოსალოდნელ სანქციებს რუსული სტილით საუბარს უწოდებს. რა მომენტშიც ქართული პოლიტიკოსი თავის გადაწყვეტილებებს დააყენებს უცხო ქვეყნის მუქარაზე, იმ მომენტში ის პოლიტიკოსი აღარ არის ქართული პოლიტიკოსი, არამედ არის უცხო ქვეყნის შანტაჟ დაქვემდებარებული პოლიტიკოსი. ასეთები ყავს სავსე ოპოზიციაში, მთელი ეს ომის ქარტის მონაწილეები ასეთი პოლიტიკოსები არიან. უყურებენ ყოველდღე ტვიტერში, უყურებენ, ღამე არიძინებენ, რომ იციან, რომ ბრიფინგი იქნება სხვა ქვეყანაში, შეციცინებენ თვალებში უცხოელებს, შეციცინებენ, რომ რა სიტყვები გადმოვა მათი ბაგეებიდან, რომ ამ ბაგეებიდან გადმოსული სიტყვები შემდეგ აქციონ საკუთარი დღის წესრიგად. აი ეს არის სამარცხვინო, რომ ასეთი მიდგომა არის. ეს ერთი. მეორე, რაც შეეხება ზოგადად ამ სანქციებით მუქარას, ჩვენს მიმართ საქართველოსთვის სანქციები არ არის არაფერი სიახლე ამაში. ჩვენ წლებია, აწლეულებია სხვადასხვა სანქციების ქვეშ ვართ ნამყოფი და მათ შორის რუსეთი არაერთხელ ცდილობდა სანქციებით მოეხდინა ზემოქმედება ქართულ ხალხზე. ეს არის რუსული სტილით ქართულ ხალხთან საუბარი და არ მგონია, რომ იყოს ვინმესთვის ეს სასიკეთო, რომ ასეთი ენით ესაუბრო ქართულ ხალხს. ამიტომ თავის მხრივ ამაზე ფიქრი და ამის გაჟღერებაც არის არასწორი. როდესაც სტრატეგიულ პარტნიორთან საუბრობ სანქციების ენით და მუქარით, და მეორე არის ის, რომ ამას არანაირი მნიშვნელობა საქართველოს ხელისუფლებისთვის არ აქვს. 24 მაისს ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანმა ენტონი ბლინკენმა განაცხადა, რომ რუსულ კანონზე პასუხისმგებელი პირებისთვის, რომლებიც ძირს უთხრიან საქართველოს დემოკრატიას და მათი ოჯახის წევრებისთვის სავიზო შეზღუდვებს აწესებს. ბლინკენის თქმით, ამერიკა იწყებს შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ორმხრივი თანამშრომლობის ყოვლისმომცველ გადახედვას. და უდასტურებელი ინფორმაციით, ოცნების წევრებმა უკვე მიიღეს ელექტრონული პოსტით შეტყობინება სავიზო სანქციების შესახებ, თუმცა თავად ოცნების წევრები ამ ინფორმაციას არ ადასტურებენ. თავინ ვერ გაგახარებ თქო რა, არავის არ მისვლია შეტყობინება და ვერ გაგახარებ ამ თემით. ვერც თქვენ და ვერც სხვას. და სამწუხაროა, რომ ესეთი სიხარულით და აჟიოტაჟით ელოდებით ამ თემს. სამწუხარო იქნება, არაობიექტური იქნება, ცუდი იქნება ზოგადად ქვეყნისათვის. მე მგონი უკვე ამ სანქციების საკითხი თავად ოპოზიციამ რაღაცა ტრაგიკომიკურ ჟანრში გადაიყვანა. ადრე ამბობდნენ, რომ გზაშიაო, ეხლა უკვე ამბობენ, რომ გააქვთო სანქციებიო და ნუ არ ვიცი, ანესთეზია თუ გავიკეთეს და ვერ გძნობთ, ეგ არ ვიცი, მაგრამ არავის არ აქვს სანქციები და სანქციები ზოგადად არ არის პარტნიორული ურთიერთობის საკითხი. აქედან გამომდინარე ვამბობ ჩვენ, არა იმიტომ, რომ არ შეუძლიათ ეს გამოიყენო, არამედ იმიტომ, რომ ეს არ არის ჩვენი საომავლო საკითხი, გამომდინარე ასევე შეერთებული შტატების და ევროკავშირის ბოლო მესიჯებიდან. დედაქალაქის მერი კახაკალაძე შტატების მხრიდან ოცნების წევრების დასანქცირებას არ ელოდება. კალაძე ირწმუნება, რომ საქართველოს ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირების დასანქცირების მიზეზი არ არსებობს. ასევე მერი ტყუილს უწოდებს ინფორმაციას, რომ ქართული ოცნების წევრებს ელექტრონულ ფოსტაზე მისდით შეტყობინება სავიზო რეჟიმის დაწესების თაობაზე. სანქციებზე საუბარი არასერიოზულია, იმიტომ რომ საქართველოს ხელისუფლებას არაფერი არ გაუკეთებია ისეთი, რომ დასანქცირება იყოს აუცილებელი და საჭირო,
ახლა თუ საუბარი იმაზეა თუ რატომ მივიღეთ კანონ პროექტი, ხო? პარლამენტი იმისთვის არის და მოსახლეობის უმრავლესობა იმით დაუჭირა ხარი ქართულ ოცნებას, რომ უმრავლესობით მოსული ქართული ოცნების პირდაპირ ვალდებულება კანონები მიიღოს. დღესაც ასანქცირებ სხვა ქვეყნის წარმომადგენლებს, ამას უნდა კონდეს საბაბი. შესაბამისად არანაირი საფუძველი არ არსებობს იმისა, რომ მოხდეს ხელისუფლების წარმომადგენლების დასანქცირება, არანაირი არგუმენტი არ არსებობს ამისა. შესაბამისად კიდევ ერთხელ მეორებ, არასერიოზულია საუბარი სანქციებზე. პირიქით, ჩვენ მზად ვართ იმისთვის, რომ დავაღრმავოთ ურთიერთობები, იყოს მეგობრობა, სტრატეგიული პარტნიორობა კიდევ უფრო გააღრმავდეს, იყოს ჯანსაღი ურთიერთობები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ იცით, რომ ჩვენი გზა არის ევროპა და ევროპული მომავალი. თუ კი რაიმე წარმატებას გვაქვს მიღწეული ამ გზაზე, ეს არის ჩვენი ხელისუფლების და ქართველი ხალხის დამსახურება და რა თქმა უნდა ჩვენ ამ შემართებით და ამ სულისკვეთებით ვაგრძელებთ მუშაობას. მართველი გუნდის წევრების უარყოფის მიუხედავად ოპოზიციაში აცხადებენ, რომ გარკვეულმა პირებმა ამერიკის შეერთებული შტატების სავიზო შეზღუდვების შესახებ შეტყობინებები მიიღეს. ოპოზიციაში არც იმას გამორიცხავენ, რომ უახლოეს მომავალში ფინანსური სანქციებიც ვიხილოთ. გარკვეულმა პირებმა ივანიშვილის პარტიის წარმომადგენლება უკვე მიიღეს შეტყობინება იმასთან დაკავშირებით, რომ მათი არსებული ვიზები აღარ არის ვალიდური, ეს არის სამოგზაურო შეზღუდვა, მე რამდენთაც ვიცი, ამგვარი შეზღუდვა ასევე შეეხება მათ ოჯახის წევრებს. საქართველოში ამგვარი ინფორმაცია არ იმალება და დარწმუნებული ვარ, რომ საზოგადოებაც ძალიან მალე გაიგებს ამ პირების შესახებ, თუმცა მნიშვნელოვანი აქ ის არის, რაზეც ასევე ისაუბრა სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელმა, რომ სავარაუდოდ სანქციები არამხოლოდ სამოგზაურო შეზღუდვების სახით დაუწესდებათ ივანიშვილის პარტიის საკვანძო პირებს, არამედ ასევე უახლოეს მომავალში ვნახავთ ფინანსურ სანქციებს და ჩემი აზრით სწორედ ამაზე საუბრობდა მილერი, როდესაც ისაუბრა იმაზე, რომ უახლოეს მომავალში ამოქმედდება სანქციები.